ბალანს ტესის საქმის კურსის კითხვებს ექსკლუზიურად მსოფლიო ბანკის მთავარი ეკონომისტი ჰანს ტიმერი პასუხობს. ქვეყანაში მთავარ პრობლემებად სიღარიბე და უმუშევრობა სახელდება, ბიზნესი კი კვალიფიციური კადრების ნაკლებობაზე საუბრობს. ეკონომიკის სამინისტროს შრომის ბაზრის კვლევა და პროფესიები, რომელზეც მოთხოვნა არსებობს, სპეციალისტები კი არა. BMG წარმოგიდგენთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, კახეთში, შიდა ქართლში, სამცხე ჯავახეთსა და ქვემო ქართლში ბოლო 2 კვირის განმავლობაში ოჯახში ძალადობის ბრალდებით 18 პირი დააკავეს. დეტალები ნარატივით. HBO-ს ქართველმა მაყურებელმა ვეფხისტყაოსნის ეკრანიზაციის თხოვნით მიმართა ინტერნეტში გავრცელებული პეტიციის შესახებ რამდენიმე წამში ვსაუბრობთ. ცნობილმა დრამატურგმა და პულიცერის პრემიის ავტორმა დევიდ მამეტმა ჰოლივუდურ პროდიუსერზე ჰარვი ვაინშტაინზე პიესა დაწერა. გადაცემას ხსნით თემით, რომელიც ხშირად გამხდარა ნარატივის მთავარი თემა, საქართველოში ფიზიკური და ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანებსა და ნარკოტიკის მომხმარებლებზე სახელმწიფო ზრუნვის სისტემის პირველი სრულყოფილი შეფასებითი ანგარიში გამოქვეყნდა. კვლევის შედეგად გამოიკვეთა, რომ სახელმწიფო პროგრამების მართვა ხარვეზებით მიმდინარეობს. არ არის საკმარისი ფინანსური რესურსები, რაც უარყოფითად დაისახება მომსახურების ხარისხზე. პირველი სრულყოფილი ანგარიში საქართველოს ზრუნვის პლატფორმამ კონსულტაციისა და ტრენინგის ცენტრთან თანამშრომლობით ჩაატარა. ავტორების აზრით, ფსიქიკური აშლილობის მქონე პირებს და წამალდამოკიდებულებს სერვისებზე არათანაბარი ხელმისაწვდომობა აქვთ, ხოლო შინმოვლის პროგრამების არსებობა დონორებზეა დამოკიდებული. სრულყოფილი სურათის დასანახად, თუ რამდენად პასუხობს სისტემა ბენეფიციარების საჭიროებებს, უზრუნველყოფს თუ არა მათ დროული ხარისხიანი და თანმიმდევრული სერვისებით ზრუნვის სისტემის შეფასების ანგარიშისთვის კვლევა შემდგომ წლებშიც ჩატარდება. მანამდე აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ ფიზიკური და ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანები ხშირად საზოგადოებისგან უარყოფილნი და არასაკმარისად ინტეგრირებულნი არიან. შესაბამისად, პრობლემების აღმოფხვის პირველი ნაბიჯები სწორედ აქედან იწყება. და მახარებს, როდესაც ქალების ნარატივი საამაყო აქცენტებს აკეთებს, თანაც ხშირად ნონა გაფრინდაშვილის სახელობის თბილისის ჭადრაკის სასახლეში გამართული საქართველოს საიუბილეო 75 ჩემპიონატის გამარჯვებული ნინო ბაციაშვილი გახდა. ბაციაშვილმა პირველობა 2017 წლის საქართველოს ჩემპიონ ბელა ხოტენაშვილთან ერთად გაინაწილა და უკეთესი დამატებითი მაჩვენებლებით პირველობა დაისაკუთრა. ამ გამარჯვებით ბაციაშვილმა საკუთარ რეიტინგს 8 ქულა შემატა და მსოფლიოში მე-9 ადგილზე გადაინაცვლა. 6 ქულით საქართველოს ჩემპიონატის მესამე ადგილოსანი ლელა ჯავახიშვილი გახდა, რომელმაც ბოლო ტურში დაძაბულ ბრძოლაში სალმა მელია დაამარცხა. გულოცავთ ცხადია გამარჯვებულებს, მათთან გასაუბრების საშუალება სტუდიაშიც გვექნება. ახლა ვნახოთ გადაცემის ანონსი და განვაგრძოთ ნარატივი აქტუალურ თემებზე. სამუშაო კვირის საწყისი და მორიგი აქტუალური თემები გადაცემის ფარგლებში. რატომ არის რთული კაცებისა და ქალების ანაზღაურების გათანაბრება? BBC-ს მიერ გამოქვეყნებული ცნობებით ორშაბათის გადაცემაში. სტუმრების ბლოკში ლონდა ბერია, ქალთა ფონდის საქართველოში კომუნიკაციების მენეჯერი, ნატო შავლაყაძე, ძალადობისგან დაცვის ეროვნული ქსელის თავმჯდომარე, ასევე რეჟისორები მიხეილ ჩარკვიანი და დავით ხორბალაძე აქტუალურ თემაზე შექმნილი სპექტაკლი. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ლაღიძესთან ერთად.
შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, კახეთში, შიდა ქართლში, სამცხე, ჯავახეთსა და ქვემო ქართლში ბოლო 2 კვირის განმავლობაში ოჯახში ძალადობის ბრალდებით 18 პირი დააკავეს. მათ მიერ ჩადენილი დანაშაული 1-დან 3 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. უწყების თქმით, სამართალდამცველებმა თურქეთის მოქალაქე ოჯახში ძალადობის ნიადაგზე დამამძინებელ გამრემოებებში ჩადენილი განზრახ მკვლელობის მცდელობის ბრალდებით დააკავეს. მის მიერ ჩადენილი დანაშაული 13-დან 17 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს განმარტებით, ქუთაისში თურქეთის მოქალაქემ არასრულწლოვან 2003 წელს დაბადებულ ცოლს ბასრის აგნით გულმკერდის არეში მრავლობითი დაზიანება მიაყენა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. ბრალდებული დანაშაულის ჩადენიდან რამდენიმე საათში დააკავეს გამოძიება ოჯახში ძალადობის ნიადაგზე დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილი განზრახ მკვლელობის მცდელობის ფაქტზე მიმდინარეობს. და თემა, რომელიც უკვე დავაანონსეთ გადაცემის საწყისში, HBO-ს ქართულმა მაყურებელმა ქართული პოემის ვეფხისტყაოსნის გადაღების თხოვნით მიმართა. ამისთვის ინტერნეტში პეტიციაც განათავსეს და ხელმომწერთა რიცხვიც ყოველ წამს იზრდება. ეკრანიზაციის გადაღება ძალიან საფრთხილოა, რადგან არსებობს დიდი რისკი, რომ ამ ნაწარმოების მთელი მნიშვნელობა დაიკარგოს. თუმცა მას შემდეგ, რაც თქვენ შექმნილი სერიალი სამეფო კარის თამაშები, ვფიქრობთ, რომ ვეფხისტყაოსანი თქვენთვის ძალიან საინტერესო იდეა იქნება. წერია პეტიციაში, ვნახოთ მოვლენების განვითარება და ცხადია, აუცილებლად იქნება თემა ქალების ნარატივშიც. მილანის მოდის კვირაულზე ამასობაში ქართულმა მოდელებმა მიიღეს მონაწილეობა, მათ შორის არიან თათია ახალაია და სერჟ რიგვავა, რომლებიც 23 თებერვალს იტალიელი დიზაინერის რობერტო კავალის ჩვენებაზე გამოჩნდნენ. აქვე გავიხსენოთ მილანის მოდის კვირაულზე გუჩის ჩვენება და ქართველი მოდელი მარიშა ურუშაძე, რომელიც ვიდეო როლებში იღებდა მონაწილეობას. დიზაინერი მეგი გაბუნია მილანში White Show-ზე იმყოფება. White Show მილანში მნიშვნელოვანი გამოფენაა, ვიცით, მოდის ინდუსტრიაში, სადაც ჩამოდიან მსოფლიოდან ცნობილი ბაიერები. გამოფენაზე იმყოფება დიზაინერი მეგი გაბუნია, როგორც უკვე აღვნიშნე, კოლექციით უნისექსი მილანში ერთ-ერთმა ცნობილმა ბაიერმა ნახა ჩემი სამოსი. ის შემდეგაც მიმიწვიოს White Show-ში. ყველა დიზაინერის ოცნება ამ შოურუმში მოხვედრა ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, რადგანაც ბაიერები ინტერესდებიან კოლექციით და ასევე ჩემი წარმომავლობით. ჩემთვის საამაყოა, რომ საქართველოს სახელით გამაქვს კოლექცია. ასევე დიდი მოწონება დაიმსახურა ქართული ტყავის ნაწარმმა, ამბობს დიზაინერი. წარმატებები მას და აუცილებლად მოვიკითხავთ მის წარმატებულ მომდევნო ნაბიჯებსაც. ცხადია, რატომ არის რთული ქალებისა და კაცებისთვის თანაბარი ანაზღაურების მიღწევა. კითხვაზე პასუხის გასაცემად BBC სხვადასხვა ცნობებს ისლანდიაზე დაყრდნობით აქვეყნებს, რომელიც მსოფლიოში პირველი ქვეყანა გახდა, სადაც ქალებისა და კაცების ხელფასებს შორის უთანასწორობა არალეგალურად დაფიქსირდა. ინფორმაციის გავრცელებას მალევე დიდი გამოხმაურება როგორც ფემინისტური ორგანიზაციებისგან, ისე სოციალურ ქსელში მოყვა. თემაზე ამოწურავ ინფორმაციას ანუკა ჯოხაძე მოგვაწვდის. ანუკა, მოგესალმები. მოგესალმები გვანცა, ალბათ შეძგაგიკორდება, მაგრამ მსგავსი კანონი მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში უკვე დიდი ხანია მოქმედებს. ეს ქვეყნები დასაქმებულებს 10 წრეულებია იდეალურ პირობებს თავაზობენ და სამუშაო ადგილებზე დისკრიმინაციული მოპყრობაც არაკანონიურ ქმედებად მიიჩნევა. თუმცა ამის ფონზე ბოლოს გამართულ დავოსის ფორუმზე საკონსულტაციო კომპანია მერსელის წარმომადგენლებმა მაინც გამოყო ისეთი ფაქტორები, რომლებიც დასაქმებულების უფლებებს პირდაპირ ეწინააღმდეგება. გვანცა, ქალები ყოველთვის ცდილობდნენ თავიანთი უფლებები დაეცოთ და დაემტკიცებინათ, რომ არანაკლებ შეუძლიათ ამა თუ იმ საქმის შესრულება, რომელზეც ქალების ნარატივის ეთერშიც არაერთხელ გაგვიმახვილებია ყურადღება. თუმცა 2006 წლიდან დასაქმებულმა ადამიანებმა ისეთ სფეროებში, როგორიცაა ჯანდაცვა, პოლიტიკა ან განათლება, კიდევ უფრო აქტიურად დაიწყეს გამოსვლები გენდერული დისკრიმინაციის წინააღმდეგ. თუ მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში არალეგალურია სამუშაო ადგილზე ქალებსა და კაცებს შორის არათანაბარი ხელფასი, ისლანდიაში ამოქმედებულ ცვლილებებს განსაკუთრებული გამოხმაურება რატომ მოყვა? დიახ, გვანცა, ნამდვილად კარგი კითხვა. ამ თემის მიმართ ჩემი ინტერესის მთავარი მიზეზი სწორედ ეს კითხვა გახდა, რატომ უნდა მიბაძოს მთელმა მსოფლიომ ამ პატარა ქვეყანას. როგორც BBC უწყება, ისლანდია სხვადასხვა ქვეყნებისგან იმით განსხვავდება, რომ ამ ქვეყანაში კანონი მხოლოდ დასაქმებულს კი არა, დამსაქმებელსაც ახსოვს. ამა თუ იმ პოზიციაზე მომუშავე ქალს არ უწევს მტკიცება იმისა, რომ მისი ხელფასი უსამართლოა, ამაზე დამქირავებელი კომპანიაა ვალდებული. დაარწმუნოს ყველა, რომ ის კანონის წინაშე მართალია. ისლანდიაში კანონი რამდენიმე თვე ამოქმედდა. ამ დროის განმავლობაში რომელიმე ქვეყანამ თუ შეძლო მსგავსი პრაქტიკა, თავისთანაც დაენერგა ანუკა. სამწუხაროდ მსგავსი პრაქტიკა ჯერ არც ერთ ქვეყანაში არ გვხვდება, რადგან ისლანდია მოახერხა ეს ცვლილება მაქსიმალურად მორგებული ყოფილიყო, როგორც დამსაქმებელზე, ისე დაქირავებულ კადრზე. როგორც დიდი ბრიტანეთის ერთ-ერთი ცნობილი ადვოკატი დაფნა რომი ყვება, ეს კანონი დიდ ბრიტანეთში 1970 წლიდანაა მიღებული. ამასთან, თუ დასაქმებული ქალი სამუშაო ადგილზე არასამართლიან მოპყრობას იგრძნობს, შეუძლია სასამართლოშიც კი იჩილოს, მაგრამ იქ მომუშავეები ქალები აცხადებენ, რომ სასამართლო პროცესები წლები გრძელდება და საბოლოოდ პრობლემა მაინც ვერ უყვარდება. თუმცა ისიც საინტერესოა ამ კანონის მიღების შემდეგ გაიზარდა თუ არა ქალების აქტიურობა.
გვანცა ისლანდია ყოველთვის გამოირჩეოდა აქტიური ქალების სიმრავლის, უფრო მეტით 2017 წელს ის ლიდერი ქვეყანა იყო, სადაც შრომისუნარიანი ქალების 80% დასაქმებულია. ქალები აქტიურად იყვნენ ათწლეულების მანძილზე ჩართულები პოლიტიკაში, მართავდნენ სხვადასხვა გამოსვლებს, რითაც საბოლოოდ მიაღწიეს იმას, რომ ისლანდია მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებისთვის ნამდვილად მისაბიძი მანგალითია. მადლობა ანუკა ჯოხაძეს ამომწურავი და სამაგალითო ინფორმაციისთვის. მოტივაციით განვაგრძობთ ნარატივს და რამდენიმე წამში კამპანია თავშესაფარს მიღმა სტუმრებთან ერთად გადაცემის ფარგლებში დაგველოდეთ. Tina Browni, ჟურნალისტი, ჟურნალის რედაქტორი და talk-show The Diana Chronicks-ის ავტორია. ბრაუნი 1953 წელს დაიბადა ბრიტანეთში. 2005 წელს კი ამერიკაში გადავიდა საცხოვრებლად. 17 წლის ასაკში ჩააბარა ოქსფორდის უნივერსიტეტში და ინგლისური ლიტერატურის ფაკულტეტის ბაკალავრის ხარისხის დიპლომი აიღო. აქტიურად იყო ჩართული უნივერსიტეტის ჟურნალის საქმიანობაში. სტუდენტობის ასაკში ასევე თამაშობდა უნივერსიტეტის თეატრალურ დასშიც. 25 წლის ასაკში გახდა ჟურნალ Tetler's 1994-92 წლებში კი ჟურნალ Vanity Fair-ისა და The New Yorker-ის რედაქტორი. 2000 წელს ბრაუნმა ბრიტანეთის იმპერიის მეთაურის ორდენი მიიღო საზღვარგარეთ ჟურნალისტად მსახურებისთვის, ხოლო 2007 წელს ჟურნალისტთა დიდების ხეივანში შევიდა. 2008 წელს მიიღო ჯორჯ პოლკის და 10 ეროვნული ჟურნალის ჯილდო. იმავე წლის ოქტომბერში ბრაუნმა ბარი დილერთან თანამშრომლობით დააფუძნა ამერიკული news website The Daily Beast, რომელიც 2010 წლისთვის ამერიკული ყოველკვირეული news ჟურნალი გახდა. 2013 წლის სექტემბერში ბრაუნმა დატოვა ჟურნალის რედაქტორის პოსტი და ახალი Tina Brown Media გახსნა Media Beast-თან ერთად. ბარაკ ობამას პრეზიდენტობის პერიოდში ბრაუნმა მხარი დაუჭირა ერთსქესიანთა ქორწინებას. ასევე ის Women in the World-ის ყოველწლიურ მსოფლიოს სამიტზე ქალთა უფლებებს ანჯელინა ჯოლისთან, შერილ სენდბერგთან და კრისტინ ლაგარდთან ერთად იცავდა. Mazia Hirono პირველი ბუდისტი აზიელ-ამერიკელი ქალი, რომელიც ჰავაის სენატორად აირჩიეს, 1947 წლის 3 ნოემბერს დაიბადა. Hirono ჰავაის დემოკრატიული პარტიის წევრია. მსახურობდა ჰავაის წარმომადგენელთა პალატაში. 1985 წლიდან 1995 წლამდე იყო ჰავაის ლეიტენანტი გუბერნატორი. ადრეულ ასაკში მატერიალური გაჭირვების გამო ჰირონოს სწავლის შეწყვეტა მოუწია. მიზეზი გემბლინგის მოყვარული ალკოჰოლიკი მამა იყო. ოჯახურმა პრობლემებმა საბოლოოდ მშობლების დაშორება განაპირობა. 1959 წლიდან ჰირონო თავიდან შეუდგა სწავლას და ჰავაიში კაჰუმანუს დაწყებითი სკოლის განათლება მიიღო. მოგვიანებით კაიმუკის უმაღლეს სასწავლებელში ჩააბარა. 1970 წელს ჰავაის მანუას უნივერსიტეტში მიიღო ფსიქოლოგის ხარისხი. ასევე სწავლობდა ჯორჯთაუნის სამართლის ცენტრში. მოგვიანებით კი 1978 წელს დაბრუნდა ჰონოლულუში, სადაც სამართლის პრაქტიკები გაიარა. 2013 წლის იანვარში ამერიკის შეერთებული შტატების სენატორობის არჩევნებზე ჰირონომ 63%-იანი უპირატესობით გაიმარჯვა და სენატში ჯო ბაიდენის პრეზიდენტობის პერიოდში ვიცე-პრეზიდენტი გახდა. ჰირონო მესამე ქალია, რომელიც ჰავაის კონგრესზე აირჩიეს ფეთ სიმინკისა და ფეთ საიკის შემდეგ. მნიშვნელოვანია ჰირონოს პოლიტიკა აბორტების თემაზე. ის მიიჩნევს, რომ ქალს აქვს უფლება აკონტროლოს როგორც საკუთარი მომავალი, ასევე სხეული. $66 წლის სავიტრი ჯინდალის ქონება 6.4 მილიარდია. ინდოელი ქალბატონი ფოლადისა და ელექტროენერგიის კონგლომერატის OP Jindal გრუპის დამფუძნებლის ქვრივია და ამასთან ყველაზე მრავალშვილიანი. ის 9 შვილის მილიარდერი დედაა. Forbes-ის რეიტინგის მიხედვით სავიტრი მსოფლიოს უმდიდრესი დედების სიაში მეხუთე ადგილს იკავებს, ხოლო მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანების რეიტინგში 155 პოზიციაზეა. ინდოეთის ყველაზე მდიდარი ქალბატონის კუთვნილ უმსხვილეს ბიზნეს ჯგუფში შემავალ კომპანია Jindal Petroleum-ს სათავე ინდოეთის პატარა სოფელში დაბადებულმა ომ პრაკაშ ჯინდალმა 1952 წელს დაუდო. 9 შვილის დედა სავიტრი ჯინდალი ოჯახურ ბიზნესს მაშინ ჩაუდგა სათავეში, როდესაც 2005 წელს მეუღლე ავიაკატასტროფის შედეგად დაეღობა. მეუღლის გარდაცვალებამდე კი სავიტრი, რომელსაც არანაირი ბიზნეს განათლება არ აქვს, ტრადიციული ინდოელი ქალის ცხოვრებით ცხოვრობდა. სავიტრი ჯინდალის სათავეში ყოფნის შემდეგ ბოლო 5 წლის განმავლობაში კორპორაციის მოგება 4-ჯერ გაიზარდა. ბიზნესის პარალელურად სავიტრი ჯინდალმა გარდაცვლილი მეუღლის გზა პოლიტიკაშიც გააგრძელა. მსოფლიოს ყველაზე მრავალშვილიანი მდიდარი ქალბატონი 2005-2009 წლებში თავისი მშობლიური შტატის ჰარიანას მინისტრი იყო. შემდეგ კი ჰარიანას საკანონმდებლო ორგანოში ჰიზარის საარჩევნო ოლქის წარმომადგენელი. ინდოეთის ყველაზე დიდი სამრეწველო იმპერიის მშენებლობის აქტივები $18 მილიარდ აღწევს.
ჯინდალმა ინვესტიცია საქართველოშიც განახორციელა. იგი რუსთავში არმატურის საამქროს მფლობელია. ჯინდალ პეტროლიუმი საქართველოში 5 ნავთობს საძიებულ ბლოკს ფლობს, რაშიც საერთო ჯამში 17,5 მილიონი დოლარი გადაიხადა. ის არის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ქალი პლანეტაზე. მისი ისტორიული სამშობლო იტალიაა, თუმცა დღესდღეობით იგი მოსახლეობის მხრივ მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე მრავალრიცხოვან სახელმწიფოს ინდოეთის ინტერესებს წარმოადგენს მსოფლიო პოლიტიკაში. საუბარია სონია განდიზე, ინდირა განდის რძალსა და რაჯივ განდის მეუღლეზე. ის სათავეში უდგას პარტია ინდოეთის ნაციონალურ კონგრესს და ინდოეთში ყველაზე გავლენიანი პოლიტიკური ფიგურაა. ყველაზე მდიდარი პოლიტიკოსების და სახელმწიფო ლიდერების რეიტინგში ინდოეთის მმართველი პარტიის ლიდერი სონია განდი 18,66 მილიარდი დოლარით მეოთხე ადგილზეა. ამასთან დაკავშირებით პრესაში გავრცელდა ვერსია, რომ თავის დიდ ძალფულს სონია განდი შვეიცარიულ ბანკებში საიდუმლო ანგარიშებზე ინახავს. ქალთა ფონდი საქართველოში იწყებს კამპანიას თავშესაფარს მიღმა, რომელიც მიზნად ისახავს ძალადობის მსხვერპლთა და დედათა და ბავშვთა თავშესაფარში დროებით მცხოვრებ ქალებს ხელი შეუწყოს დასაქმებასა და ფინანსურ გაძლიერებაში, რათა მათ აღარ მოუწიოთ ძალადობრივ გარემოში დაბრუნება. ქალთა ფონდის საქართველოში კომუნიკაციების მენეჯერი ლონდა ბერია და ძალადობისგან დაცვის ეროვნული ქსელის თავმჯდომარე ნატო შავლაყაძე სტუმრად მნიშვნელოვანი ნარატივით მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში არაჩვეულებრივი თემით მოხვედით. პირველად ხართ ჩემთან სტუმრად, შესაბამისად პორტფელსაც შევქმნით, აუცილებლად გააქტიურდება ჩვენი თანამშრომლობა და ხშირად იქნებით ცხადია ქალების ნარატივის სტუმარი. ლონდა, თქვენ დავიწყოთ პირველ რიგში რას ემსახურება კამპანია მცირე ამონარიდი მე ვთქვი, თუმცა აუცილებლად სიღრმისეულად უნდა განვიხილოთ მეტად მნიშვნელოვანი კამპანია ცხადია და რა არის მთავარი მიზანი? თქვენ რატომ დაინტერესდით სწორედ ამ მიმართულებით? მოგესალმებით პირველ რიგში, ძალიან დიდი მადლობა დაინტერესებისთვის და მოწვევისთვის. ქალთა ფონდი საქართველოში უკვე 11 წელია, რაც ქალთა უფლებებზე მუშაობს და ამ მიმართულებით ძალიან ბევრ სხვა ღონისძიებას აკეთებს. ერთად გრანტის გამცემი ორგანიზაცია, თუმცა ცდილობს რომ ფემინისტური ფილანთროპია განავითაროს საქართველოში, რაც იმას ნიშნავს, რომ შეიქმნას და არსებობდეს გუნდი, ჯგუფი, რომელიც მუდმივად თავის ფინანსურ რესურსებს მიმართავს უშუალოდ ქალებისკენ და გოგონებისკენ და მათი გაძლიერებისკენ. ჩვენ გვქონდა უკვე რამდენიმე მსგავსი ღონისძიება, ყოველწლიურად ვცდილობთ რომ სხვა პრობლემაზე ვიმუშაოთ, ხოლო წელს დიდი ხანია ჩვენ თავშესაფართან და ძდეგთან თანამშრომლობთ, მეგობრობთ და გადავწყვიტეთ, რომ მათ ძალიან სჭირდებათ ძალიან კარგ წამოწყებაში მხარდაჭერა, რაც გულისხმობს იმას, რომ თავშესაფარში გაკეთდეს მზარეულის კურსები, აღიჭუროს სამზარეულო, რაც საშუალებას მისცემს თავშესაფარს, რომ სოციალური საწარმო ჩამოყალიბდეს იქ უშუალოდ, სადაც იქ ცხოვრები ქალები, როგორც ახლო მცხოვრების მომავალში ყოფები, ისწავლიან პროფესიულ უნარჩვევებს, იქვე დასაქმდებიან, შეიძენენ პროფესიულ გამოცდილებასაც, მიიღებენ შესაბამის სერტიფიკატს და რეკომენდაციას და თავშესაფრის დატოვების შემდეგ უკვე შეძლებენ რომ დასაქმდნენ. სწორედ ამიტომ ქვია თავშესაფარს მიღმა, რომ ერთი მხრივ ეს არის თავშესაფრის შიგნით რა ხდება და ასევე თავშესაფრის დატოვების შემდეგაც ცხადია, ხშირად ბრუნდებიან ძალადობრივ ოჯახებში სწორედ იმ ფაქტის გამო, რომ არ აქვთ დასაქმების საშუალება. ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. თქვენ ძალიან დიდი ხანია მუშაობთ, როგორც აღნიშნეთ, 11 წელია უკვე ამ საკითხებზე მუშაობთ. კერძო კომპანიები რამდენად ერთვებიან მსგავს საინტერესო და მნიშვნელოვან პროექტებში? მეტნაკლებად ერთვებიან, თუმცა ნაკლებად თავიანთი ინიციატივით. ძირითადად ჩვენ მივდივართ ვარწმუნებს. შრომატევადია ეს. ძალიან შრომატევადია და შედეგი უფრო მეტად მოაქვს უშუალოდ თემით დაინტერესებული ადამიანების და ჯგუფების და ორგანიზაციების ჩართვას, ისე როგორც ვთქვათ, ჩვენ სამეთვალყურეო საბჭოს ჩაერთვნენ ძირითადად ორგანიზაციები, ასევე მაკაჩიჩუა, მაკამეშველიანი, რომლებიც უშუალოდ ორგანიზაციის მეთვალყურეობაზე არიან, ასე ვთქვათ, პასუხისმგებელი, ასევე სხვა საელჩოები, ესტონეთი, პოლონეთი, UNDP, UN Women, IVA, საერთაშორისო მეთოდებით მუშაობს. ძირითადად, ხო, რომლებსაც პრიორიტეტი აქვთ საქართველოში და არ მხოლოდ საქართველოში ძალადობის წინააღმდეგ. კომპანიას დავამატებ თუ შეიძლება ეს აუცილებლად დავამატებ. ბოლერო და კომპანია, ღვინის კომპანია და მეორე ტოიოტა, რომლებმაც აქტიურობენ ქართული კომპანიების და მათი რისკი დაიზარდოს.
სწორედ ამიტომ არის სატელევიზიო პლატფორმები, სწორედ ამისთვის, რომ აუცილებლად იყვნენ ორგანიზებულები ამ მიმართულებით, კომპანიები, ზოგ შეიძლება ინფორმაციაც არ აქვს მსგავსი ორგანიზაციების შესახებ, ამიტომ ამწურავად გკითხავთ თქვენს აუცილებლად, როგორია მუშაობის პროცესი, თქვენ ძალიან დიდი ხნის გამოცდილება გაქვთ ამ მიმართულებით, თუმცა უნდა დაუბრუნდები კონკრეტულ ღონისძიებას, რამდენად შრომატევადი იყო და რამდენად ხანგრძლივი პროცესი და რა ვის ნამუშევრები იქნება წარმოდგენილი. ხო, რა თქმა უნდა, შრომატევადი იყო. ხანძრ დაახლოებით 3 თვეა ვემზადებით, თუმცა ძალიან გაგვიადვილა საქმე იმან, რომ ის ხელოვანები, რომლებსაც დაუკავშირდით პირველ ეტაპზე, ძალიან დიდი სიხარულით დაგვთანხმდნენ, ნებაყოფლობით, ანუ სრულიად უსაწყიდლად შემოეწერა თავიანთი ნამუშევრები. დაახლოებით 70-მდე ადამიანს დაუკავშირდით და თითქმის ყველამ შემოგწირა რამდენიმე ნამუშევარი. საუბარ გამოთქვა მონაწილეობისთვის. და შემდგომ უკვე სხვები თავისი ინიციატივით გვწერდნენ და გვთავაზობდნენ თავიანთ ნამუშევრებს. მათ შორის არიან რუსტამ ფეტვიაშვილი, ყარამან ქუთათელაძე, ლია უკლება, ნათელა გრიგალაშვილის ფოტოები გვაქვს, ნინო ფერაძე და კიდევ ბევრი მოკლედ კი საინტერესო ჩამონათვალი. 80 მეტი ხელოვანი. ჩვენ დაუბრუნდებით გამოფენის გაყიდვას აუცილებლად ასევე ქალტონ ნატო ძალიან მახარებს თქვენი მობრძანება, კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გადაგიხდით იმ საქმისთვის, რომელსაც უკვე წლები აკეთებთ. რამდენი ხანია რაც ძალადობისგან დაცვის ეროვნული ქსელი არსებობს, შევაფასოთ, რამდენად ხშირად მოგმართავენ სწორედ მსგავსი პრობლემებით ქალები წლების განმავლობაში. ჩვენი ორგანიზაცია დაფუძნდა 2003 წელს და დაფუძნების დღიდან მთელ რეგიონებში, საქართველოს რეგიონებში გვაქვს ჩვენი წარმომადგენლობა. სამწუხაროდ თავიდან ნამდვილად მხარდაჭერა იყო ძალიან მწირი და არავინ არ გვიჯერებდა, რომ ეს პრობლემა საქართველოში არსებობდა და ხშირად დაცვის ობიექტებიც გამხდარვართ. მომართვიანობა, რა თქმა უნდა, იყო საკმაოდ დაბალი. მე მახსოვს, როდესაც თავშესაფარი უსასყიდო თავშესაფრისთვის ფართი ძლიერობის ფედერაციამ გადმოგვცა და წლების განმავლობაში გვიყავით განთავსებული. როდესაც მოდიოდნენ მოვარდნები ხშირი იყო სამწუხაროდ მოძალადეები, მხოლოდ მოსახლეობა იყო ჩვენი დამცველი და მაშინ პატროლის არ იყო, ახალი შექმნი იქმნებოდა, თვლიდა, რომ ეს მისი საქმე არ იყო და ვალდებული არ იყო, მოსულიყო და შეწუხებულიყო და დავხმარებდა. ახალი ვითარება მნიშვნელოვნად არის შეცვლილი და კანონის მიღება, ეს ვითარება საბედნიეროდ შეცვალა, მომართვიანობამაც მოიმატა და ეს განპირობებულია იმით, რომ დაცვის ხარისხი თანდათან მატულობს ჩვენს ქვეყანაში, სახელმწიფოც ჩაერთო და იმედია კიდევ უფრო მეტი რამე მომართვიანობის მომატება გულისხმობს, რა თქმა უნდა, საჭიროებების უზრუნველყოფასაც. ხადია, მთავარი საჭიროება, რაც ქსელს სჭირდება და როგორია ხელისუფლების ჩართულობა თქვენ ახსენეთ, ხელისუფლების ჩართულობასთან ერთად კერძო სექტორის ჩართულობა მელონდასაც სწორედ იგივე შეკითხვა დაუსვი. არის თუ არა გააქტიურებული წლების განმავლობაში ამ მიმართულებით? ეს შედარება არ არის, სწორედ ამ პრობლემის აღიარება ის, რომ ჩვენ ერთი წელია უკვე გვაქვს საკუთარი ფართი, რომელიც სახელმწიფომ გადმოგვცა, რომელიც გარემონტა საერთაშორისო ორგანიზაციების მხარდაჭერითაც და საჭიროებები არის ამოუწურავი, მეტყოდი, ალბათ უმთავრესი სწორედ ის პროექტია და ის საჭიროება, რასაც ეკონომიკური გაძლიერება ქვია ქალბატონების. ჩვენ ვიცით და ალბათ არავისთვის არ არის დასამალი, რომ უმეტესობა ქალბატონების ბრუნდებიან სახლში მხოლოდ იმიტომ, რომ მათ არ აქვთ წასასვლელი და ისინი არ არიან ეკონომიურად დამოუკიდებლები და ძალიან რთულია დღეს დასაქმება ჩვენს ქვეყანაში, მაშინ როდესაც უნარჩვევები არ გაგაჩნია. გაქვთ თუ არა აქტიური თანამშრომლობა, თუნდაც ქალთა ფონდი საქართველოში სწორედ ამ მიმართულებებთან, თუ არის ეს პირველი ღონისძიება ერთობლივი? ჩვენ დაფუძნებელი არის სწორედ ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელი წლებია თანამშრომლობ, ჩვენი გადაკვეთა ჯერ კიდევ ჩვენი დაფუძნების დღიდან ხდებოდა 98 წლიდან ვართ ჩვენი გუნდი ამ სექტორში და მანაც ასევე და ძალიან ვეხმარებით ყოველთვის ერთმანეთს ჩვენ რეგიონების გაძლიერება, ერთ-ერთი ასე ვთქვათ მხარდაჭერი არის სწორედ ქალთა ფონდი. ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი, როდესაც რეგიონებზე კეთდება აქცენტი, არა მხოლოდ დედაქალაქსაც ხადია. რა არის თქვენი სამომავლო სტრატეგია ნატო? ეს არის საინტერესო, იმიტომ რომ უკვე საკმაოდ დიდი გამოცდილება გაქვთ ამ სფეროში და სამომავლოთაც ბევრი შესაძლებლობა იბადება. ჩვენი კონკრეტული ქმედებები სამომავლო უახლოესი სწორედ დაკავშირებულია იმ პროექტთან, რაც ლონდონმა ახსენა. ძალიან გვინდა რომ
მცირე საწარმო დაფუძდეს, გაძლიერდეს, მოეწყოს, ძალიან ბევრი ადამიანია ჩართული მის გაძლიერებაში და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თვითონ მათაგანს და გვექნება საწარმო, სადაც გოგოები დასაქმდებიან, სადაც პროფესიასაც შეიძენენ და არა მარტო ისინი, ვინც თავშესაფარში არიან, მე მინდა ამას ხაზი გავსვა. ჩვენ გვაქვს ასევე საკონსულტაციო ცენტრი, სადაც ადამიანები მოდიან და სამწუხაროდ ძალიან ხშირად მათმა ოჯახის წევრებმა არ იციან, ისინი დამალულად მოდიან ჩვენთან, მათთვისაც გახსნილია ეს საწარმო, მათაც შეუძლიათ შეისწავლონ მზარეულის უნარჩვევები, დასაქმდნენ მომავალში და იმედი გვაქვს შეკვეთებიც ექნებათ და შეძლებენ საკუთარი ეს არის აუცილებელი. თუნდა კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ, როდის გაიმართება გამოფენა გაყიდვა და რა იქნება თქვენი სამომავლო გეგმა ამ მიმართულებით. გამოფენა გაყიდვა გაიმართება 1-2 მარტს TBC გალერეაში. 1 მარტს იქნება ყველა ნამუშევრის გამოფენა გაყიდვა, ხოლო 2 მარტს იქნება უკვე აუქციონი, დაახლოებით 30-მდე ნამუშევრის. და სამომავლოდ, გეგმავთ, რომ გარდა იმისა, რომ ეს თავშესაფარს მიღმა რეალურად გადაწყვიტეთ, რომ იყოს უფრო კამპანია, რადგან არ შემოიფარგლოს მხოლოდ ამ ღონისძიებით, გამოფენა გაყიდვით. ამიტომ ძალიან ბევრი ადამიანი, ბევრი ორგანიზაცია ერთვება, ჩვენ ვწერთ ვიდეო მიმართვებს და ასე შემდეგ. გვაქვს ცალკე ანგარიშის ნომერი მათთვის, ვინც ვერ მოახერხებს მოსვლას, ან კიდევ მოუნდება რომ ხარი დაუჭიროს თავშესაფარს და ეს ყველაფერი მითითებული არის ჩვენს ღონისძიებაში, თუ ვინმე დაინტერესდება. 1-2 მარტს ვიწყებთ სვლას ძალიან მნიშვნელოვანი საქმისკენ. კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო ერთიანდებით სიკეთისთვის. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, იმ თქვენი აქტივობისთვის, რომელიც ნამდვილად მნიშვნელოვანია და რომელსაც აუცილებლად მოვიკითხავთ დრო და დრო და იმედს ვიტოვებ, რომ არაერთხელ იქნებით ჩემი გადაცემის სტუმარი. გონდა ბერია ქალთა ფონდის საქართველოში კომუნიკაციების მენეჯერი და ნატო შავაყაძე ძალდობისგან დაცვის ეროვნული ქსელის თავმჯდომარე. სტუმრობდნენ გადაცემას ქალების ნარატივი მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და მორიგი საინტერესო თემით დაგოვდით. გალფ კლუბის წევრებისთვის გრანდიოზული 10 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება დაიწყო. ფასდაკლება მოქმედებს GeForce Super-ზე, GeForce Premium-ზე და GeForce Eurodizal-ზე, ხოლო სხვა ნებისმიერ პროდუქტზე კი 6 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება ვრცელდება. თუ ჯერ არ ხართ გალფ კლუბის წევრი, ბარათის ასაღებად ესტუმრეთ Gulf Store-ის ნებისმიერ მაღაზიას ან შეუკვეთეთ ონლაინ. გალფ კლუბი. ისარგებლეთ ფასდაკლებით და დააგროვეთ ქულები. არსებობს ერთი დიდი სამყარო, სადაც ყველა ჩვენთვის საყვარელი პერსონაჟი ცხოვრობს. Silk TV, ფილმების ყველაზე მრავალფეროვანი არჩევანი. აქსისი გთავაზობთ გადახდის ყველაზე ხელსაყრელ პირობას 20-80. გადაიხადეთ 20% დღეს და 80% ფინიში და სარემონტო სამუშაოების დაწყებისას. ამ პირობით შეძლებთ მხოლოდ თქვენი მცირედი დანაზოგით შეიძინოთ ბინა აქსისში. შვიდად დაგეგმოთ თქვენი უძრავი ქონების გაყიდვა ახლის დასრულებამდე და გაიუმჯობესოთ საცხოვრებელი პირობები. მიმდინარე პროექტები იხილეთ ვებგვერდზე აქსის წერტილით. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14. ტელეფონი 280415. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი. ზღაპრუად გემრიელი სანდომის ვაფლი. დავეპირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე.
შეიძლება ამბობენ, რომ ყვავილი ყველა ქალს არ უყვარს, მაგრამ როდესაც ჩუქნი ამელის თაიგულს, ურთიერთობა განსაკუთრებული ხდება. ყვავილების მაღაზია ამელი. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკო, შექმნის სამყარო შენივე ხელით. იფრინეთ უსაფრთხოდ და კომფორტულად ავიაკომპანია ელინეართან ერთად. ხელმისაწვდომი ფასები 22 მაისიდან პირდაპირ იფრინეთ თბილისი სალონიკის მიმართულებით. ყოველ სამშაბათს მხოლოდ 300 ლარიდან. 14 ივნისიდან პირდაპირ რეისი თბილისი ჰერაკლიონის მიმართულებით. ყოველ ხუთშაბათს მხოლოდ 360 ლარიდან. აღმოაჩინე მთელი საბერძნეთი მუზენიდის ტრეველთან ერთად. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ საქართველოს ტურისტულ სააგენტოებს ან ესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდს www.muzenidis.gt. გახსენით 1 წლიანი ანაბარი ლარში და მიიღეთ გაზრდილი საპროცენტო განაკვეთი და საჩუქრები VTB ბანკისგან. რაც უფრო დიდია თანხა დეპოზიტზე, მით მეტი საჩუქარი გელით. სასაუბრო დრო მობილურზე 1 წლის განმავლობაში. პირადი ბანკირის მომსახურება და რაც მთავარია, ბილეთები UEFA ჩემპიონთა ლიგაზე ან მსოფლიო ჩემპიონატზე ფეხბურთში. VTB ბანკის ვადიანი ანაბარი ლარში. სანდო და ხელსაყრელი არჩევანი. ემოცია, რომელიც პირველივე წუთიდან გეუფლება. ადგილი, რომელიც განსაკუთრებით ხიბლავს. ბათუმში, ქალაქის პრესტიჟულ უბანში, გმირთა ხეივანში, მოცეკვავე შადრევნებთან, გამორჩეული არქიტექტურით, მრავალფუნქციური კომპლექსი, ახალი ტალღა შენდება. აპარტამენტები რეკრეაციულ ზოლში, პარკინგით, სათამაშო მოედნებით და აუზით. აქვეა სასტუმრო, კაზინო, ჰიპერმარკეტი, გასართობი და გამაჯანსაღებელი ცენტრები. შეარჩიე შენი აპარტამენტი და იცხოვრე ახლებურად. 13 მეგაპიქსელი ძირითადი და წინა კამერა. ორივე კამერით ერთდროულად გადაღება. CES-ის ოპტიკური სისტემა, 4 გიგაბაიტი ოპერატიული და 64 გიგაბაიტი შიდა მეხსიერება. შეიძინეთ Nokia-რბა გოლეთიანის ჰოლოგრამით. ონლაინ მაღაზიაში goletiani.g. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden ბათუმი ზღვიდან 800 მეტრში ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მუდრო გარემო. მოქმედებს უპროცენტოში და 24 თვიანი განმავლობა. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი ბათუმი გამსახურდიას 28-30. უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით რეკლამის შემდეგ ფრანგულმა პარფიუმერულმა კომპანიამ Lancome ჰოლივუდის ვარსკვლავების მონაწილეობით, რომლებიც კომპანიის ექსკლუზიური მოდელები არიან, ქალთოფლებების დასაცავად ახალი კამპანია წამოიწყო. კამპანიის მიზანია ქალებს განათლების ამაღლებაში დაეხმაროს მხარდამჭერთა გუნდში კი ჯულია რობერტსი, პენელოპა კრუსი, კეით უინსლეტი, ლუპიტა ნიონგო და სხვა ვარსკვლავები ჩაეწერნენ. ცნობილმა დრამატურგმა ამასობაში და პულიცერის პრემიის ავტორმა დევიდ მამეტმა ჰოლივუდელ პროდიუსერზე ჰარი ვაინშტაინზე პიესა დაწერა. მომავალი სპექტაკლის დეტალები ჯერჯერობით უცნობია. ზოგიერთი მედიის ცნობით მთავარ როლს ასევე პულიცერის პრემიის მფლობელი სცენარისტი და მსახიობი ტრეისი ლეტსი შეასრულებს. გასული წლის ოქტომბერში ცნობილი გახდა, რომ ვაინშტაინს სექსუალურ შევიწროებაში ადანაშაულებენ. გვახსოვს სკანდალური საქმის მასალაც, რომელიც ერთდროულად გამოაქვეყნა ორმა წამყვანმა ამერიკულმა გამომცემლამ, The New York Times-მა და New Yorker-მაც და არაერთგზის გაგვიხილავს ქალების ნარატივში სწორედ ეს თემა. ელვის პრესლის ერთადერთმა შვილმა, ლიზა მარია პრესლიმ, სასამართლოს მიმართა ის თავისი ყოფილი მენეჯერისგან $100 მილიონ ითხოვს. ლეგენდარული მუსიკოსის შვილი აცხადებს, რომ ყოფილი მენეჯერი მას ატყუებდა. ლიზა მას ელვის პრესლი Enterprises-ის ფონდის კრახსაც აბრალებს და პრესლის ქალიშვილის ვალების ოდენობა ამასობაში ამ დროისთვის $16 მილიონ შეადგენს. ის ირწმუნება, რომ მისი კუთვნილი ფონდის წილი სწორედ მენეჯერმა სიგელმა გაყიდა $100 მილიონ და ეს თანხა სხვა კომპანიაში Core Entertainment-ში ჩადო, რომელიც 2006 წელს გაკოტრდა. ამ გარემოებამ ლიზა პრესლი $24 მილიონი დანაკარგამდე მიიყვანა, როგორც ირკვევა აქვე. სიგელმა საპასუხო სარჩელით შეიტანა, მისი თქმით, ვარსკვლავის შვილს ფულის ფლანგვა ჩვევია და ფონდი Presley Enterprises-ი 1977
წელს ლეგენდარული მომღერლის გარდაცვალების შემდეგ დაფუძნდა, ესეც აღნიშნოთ აქვე და შეგახსენებთ აუცილებლად მივადევნებთ თვალს მოვლენების განვითარებას და მოგესმით ამოწურებ ინფორმაციას. კანდის პრემიერ-მინისტრი ჯასტინ ტრიუდო, რომელიც ინდოეთში ოფიციალური ვიზიტით ჩავიდა, ინდური ნაციონალური სამოსის გამო კრიტიკის ობიექტი გახდა. ტრიუდო, რომელიც შეხვედრებს ინდურ ნაციონალურ სამოსში მართავს, ბოლივუდში გამართულ შეხვედრაზე იმ სამოსით მივიდა, რომელსაც ინდურ ფილმებში ქორწილის დროს ატარებენ კაცები. შერვანი ინდოელის იძეების სამოსია, ტრიუდოს მეუღლეს ყვავილებით მოკარგული სარი ეცვა და მისი შვილებიც ინდურ საქორწინო სამოსში იყვნენ გამოწყობილნი. აღსანიშნავია, რომ მასპინძლები მას პიჯაკებში გამოწყობილნი დახვდნენ. ტრიუდო ინდოეთში 7 დღიანი ოფიციალური ვიზიტით იმყოფება, რომელიც ორ ქვეყანას შორის ორმხრივი ურთიერთობის გაძლიერებას ისახავს მიზნად. ჯასტინ ტრიუდოს ვიზიტი ასევე დაგეგმილი აქვს აგრაში, აჰამაბადში, მუმბაისა და ასევე ამტრიცარში. 1922 წელს ალბერტ აინშტაინმა კურიერს ჩანაწერი აჩუქა, ეს ჩანაწერი 1,56 მილიონ დოლარად გაიყიდა აუქციონზე იერუსალიმში. სხვა შორის საქმე იმაშია, რომ აინშტაინი იაპონიაში კითხულობდა ლექციებს, როცა მას ნობელის პრემია გადასცეს. როდესაც მეცნიერთან კურიერი მივიდა ნომერში და ეს ამბავი შეატყობინა, აინშტაინს ფული არ აღმოაჩნდა მისთვის ფეხის ქირის მისაცემად. ალბერტ აინშტაინმა წიგნაკში რაღაც დაწერა, ფურცელი ამოხია, კურიერს გადასცა და უთხრა, რომ თუ ყველაფერი კარგად წავიდა და ეს ფურცელი ბევრად მეტი ეღირებოდა ვიდრე ფეხის ქირა. ფურცელზე გერმანულად წერია: მშვიდ და მოგრძალებულ ცხოვრებას, მეტი ბედნიერება მოაქვს ვიდრე წარმატების დევნას და მუდმივ ღელვას, რაც ამას ახლავს თან. ბედნიერების რეცეპტი აუქციონზე ამ კურიერის შვილიშვილმა გამოიტანა არჩეულებრივი ინფორმაცია, მე ვფიქრობ და ბევრისთვის მამოტივირებელიც. სახლი ფილმიდან Lady Bird ტურისტებისთვის დანიშნულების საყვარელ ადგილად იქცა. საკრამენტო ტურისტების ნაკლებობას არასდროს უჩიოდა, ვიცით, თუმცა გრეტა გერვიგის ოსკარის ნომინანტმა ფილმმა Lady Bird ყველაფერი კიდევ უფრო უკეთესობისკენ შეცვალა. ტურისტულმა სააგენტოებმა ერთ-ერთი სახლი, რომელიც ფილმში ჩანს, ტურისტებისთვის აუცილებლად სანახავი ადგილების სიაში შეიყვანა, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ამას რეჟისორი არ გაუხარებია, რადგან სახლის მეპატრონეების მიმართ თავს დამნაშავედ გრძნობს. Lady Bird-ის რეჟისორი გრეტა გერვიგი ოსკარის 90 წლიან ისტორიაში მეხუთე ქალი გახდა, რომელიც კინოაკადემიამ საუკეთესო რეჟისორი ქალის ნომინაციაზე წარადგინა. რა როლი აქვს კაცს გენდერულ თანასწორობაში? რამდენიმე წამში აქტუალურ თემაზე სტუმრებთან ერთად ვაგრძელებთ ნარატივს და გველოდეთ. კრისტინ ლაგარდი, რომელიც მეხუთე პოზიციაზეა Forbes-ის მსოფლიოს ყველაზე გავლენიან ქალთა სიაში, 2011 წელს დაინიშნა საერთაშორისო სავალუტო ფონდის გენერალურ დირექტორად. წარმოშობით ფრანგი კრისტი ლაგარდი არა მხოლოდ მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ლიდერია, არამედ იგი განსაკუთრებული მისაბაძი მაგალითია, როგორც უკვე შემდგარი, ასევე მომავალი ლიდერებისთვის. მართალია ლაგარდის კარიერა ერთნაირი წარმატებით ვითარდებოდა, კერძოდ და სახელმწიფო სექტორში, მაგრამ მის მიერ დაკავებული თანამდებობები ყოველთვის სტრესსა და დიდ წნეხთან იყო დაკავშირებული. კრისტიან ლაგარდი პირველი ქალია, რომელიც სათავეში ჩაუდგა 188 წევრ ქვეყნისგან შემდგარ ფინანსურ ორგანიზაციას. ასევე ის იყო საფრანგეთის ფინანსთა მინისტრი, სოფლის მეურნეობის მინისტრი და პირველი ქალი საერთაშორისო იურიდიული ფირმა Baker & McKenzie's 1999-2004 წლებში. 2004 წელს ლაგარდი გლობალური სტრატეგიული კომიტეტის პრეზიდენტი გახდა. მთელი თავისი კარიერის მანძილზე ლაგარდი ქალთა უფლებების დაუღალავი დამცველი იყო. კრისტიან ლაგარდი 2016 წელს ხელმეორედ აირჩიეს 5 წლის ვადით, როგორც საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელი. გენდერული სტერეოტიპებით სავსე გარემო და მცდელობა ჩვენთვის ბუნებრივი მისწრაფებების შეზღუდვისა. რა როლი აქვს კაცს გენდერულ თანასწორობაში და სპექტაკლი მშობელთა კრება დღევანდელი ნარატივის მიზანია. რეჟისორებთან მიხეილ ჩარკვიანთან და დავით ხორბალაძესთან ერთად მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ეს ის იშვიათი შემთხვევა, როდესაც მამაკაცები სტუმრობენ გადაცემას ქალების ნარატივი, ხშირად არ ხდება ეს, თუმცა ძალიან მნიშვნელოვან აქცენტებს და თემებს ვეხებით. უღრმესი მადლობა თქვენ ჩართულობისთვის გადაცემაში. მიხეილ, დავიწყოთ თქვენით ღია სივრცის მეორე სპექტაკლი, როგორც ვიცი, ღია სივრცეზე ცალკე უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო სივრცეა, რომელიც შესახებაც სულ ახლახანს გავიგე. მშობელთა კრება სპექტაკლი და აქტუალური თემატიკა. რატომ გადაწყვიტეთ სათქმელის მაყურებლობამდე მიტანა სწორედ ამ მიმართულებით? მოგესალმებით პირველ რიგში. მშობელთა კრება ნამდვილად მეორე სპექტაკლია ღია სივრცისთვის და ის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო კვლევა იყო, იმიტომ რომ ყველაფერი დგას რეალურ ამბებზე, სპექტაკლი დოკუმენტურია, შესაბამისად ჩვენ ვეხებოდით იმდენად რეალურ და ნამდვილ ამბებს, იმდენად არა გამოგონილს, ასე ვთქვათ, არა თეატრალურ მასალას, რომ ძალიან რთული იყო ეს პროცესი, იმიტომ რომ ძალიან მტკივნეულ ამბებს ვიხსენებდით რეპეტიციაზე, ამავდროულად ვიწერდით ინტერვიუებს ქუჩაში, იმის შესახებ, თუ როგორი უნდა იყოს ნამდვილი ქართველი მამაკაცი და მივიღეთ ტექსტი,
რომელმაც მოგცა რაღაცნაირი ფიზიკი და ინსპირაცია. რომელმაც მოგცა გენდერული სტერეოტიპების, აი რაღაცა მახინჯის სტერეოტიპების მთელი დიდი რაღაცა ასეთი ბაზა, ნუ გულისხმობ რას, ჩვენ არ გვქონდა იდეაში ეს, რომ როცა ჩვენ ვიწყებდით მუშაობა სპექტაკლზე, ჩვენ ვიცოდით რომ გვინდა და ოჯახზე გველაპარაკა, გვინდა და რომ გვესაუბრა იმ პრობლემებზე და სტერეოტიპებზე, რომლებიც ადამიანებს, როგორც ქალებს, ასევე მამაკაცებს ნორმალურად არსებობაში ხელს უშლიან, მაგრამ ნუ მთავარი პრობლემა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა სპექტაკლში დგას ზუსტად გენდერული უთანასწორობა, გენდერული სტერეოტიპები, რომლებსაც საზოგადოება რაღაცნაირად თავიდანვე გვთავაზობს, რაც ამსაც გაცნობიერებლად ვიწყებთ ცხოვრებას და იქამდეც ალბათ. და გადავყვეტეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ვისაუბროთ ამაზე, დავიწყოთ დიალოგი ამის შესახებ. დიდი ხანი მიმდინარეობდა პროცესი სპექტაკლზე მუშაობის. 7 თვე მიმდიოდა რეპეტიციები, ძალიან გრძელი პროცესი იყო. სახელმწიფო ჩართულობა დიდია? დიდია ძალიან, იმიტომ რომ ისინი თავიანთ ამბებს ყვებიან უმეტესად თავიანთი ბავშვობიდან. და ასევე თვითონ წერდნენ კიდეც ტექსტს, მე და რატო უბრალოდ რედაქტირებას ვაკეთებდით, რაღაცნაირად საერთო პროცესი იყო, ანუ ერთად გუნდური პრინციპით მუშაობის პროცესი. და სპექტაკლმა წარმატებაც მოიპოვა, ჩვენ გქონდა ინფორმაცია ქალების ნარატივში, რამდენიმე დღის წინ, აუცილებლად უნდა გკითხოთ დავით სპექტაკლის შესახებ, რომელიც უკვე ირანში წაიღეთ, აკრძალობით სავსე ქვეყანაში. როგორ შეხვდნენ, როგორი გამოხმაურება მოყვა საზოგადოების მხრიდან და თვითონ უკვე თეატრალური საზოგადოების მხრიდან, სადაც ვიცით, რომ მსახიობებსაც გარკვეულწილად აქვს რაღაც აკრძალვები. ხო, თავიდან მარტივი გადაწყვეტილება არ იყო, რომ ირანში წაგვევა, იმიტომ რომ მათგან მოგვივიდა რაღაც მითითებები, რაც უნდა შეგვეცვალა სპექტაკლში. ქალებს უნდა ქონოდათ თმა დაფარული, კანი არ უნდა უჩანდეთ. ჰიჯაბებით უნდა წამოსულიყავთ. ასე იყო? არა. კოსტიუმები ჩვეულებრივად ეცმევდათ, უბრალოდ სხეულის რაღაც ნაწილები არ უნდა უჩანდეთ, თმა არ უნდა უჩანდეთ და არ უნდა შეეხონ ერთმანეთს. ასევე არ შეიძლება რომ იცვლება კოსტიუმიც. ასეთი აკრძალვები. ხო, ძალიან ბევრი რამე შევცვალეთ, თუმცა იმდენად მნიშვნელოვანია მაინც რომ ზუსტადაც ეგეთ ქვეყანაში ილაპარაკო ესეთ საკითხებზე, გენდერულ პრობლემებზე, თანასწორობაზე და ხმამაღლა თქვას ქალმა თავისი სათქმელი, რომ მაინც გადავწყვიტეთ, რომ წავსულიყავით და საბოლოოდ მგონია, რომ რაღაც ეს დიალოგი მაყურებელთან შედგა, იმიტომ რომ ას გრძნობდით ამ ინტერესს მათი მხრიდან, 5 ჯერ ვითამაშეთ და მაყურებელი სული იყო. ანშლაგით ჩაიარა, კი, წარმატებაზე ვისაუბრეთ უკვე სწორედ ამაზე მქონდა საუბარი. მორიგი საგასტროლო განრიგი როგორ ვითარდება? ისევ მსგავს ქვეყნებში აპირებთ სწორედ ამ სათქმელის მიტანას, თუ სხვა ქვეყნებთან გვაქვს მოლაპარაკება? ამჯერად უკვე გვაქვს ლიტვასთან მოლაპარაკება და შემდეგ ოქტომბერში ფრანკფურტში. მიხეილ, ქართული პრემიერა როდის შედგა და საქართველოში როგორი გამოხმაურება მოყვა? ქართული პრემიერა შედგა ფესტივალზე, თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის ფარგლებში, სადაც ვაჩვენეთ სპექტაკლი მხოლოდ უცხოელი პროდიუსერებისთვის, იმიტომ რომ ჩვენი სივრცე მაშინ ვერ დამთავრდა და ამიტომ საჭირო გახდა, რომ სადმე გვეთამაშა სპექტაკლი და ვითამაშეთ ძველ სახლში, რომის ქუჩაზე, იმიტომ რომ ის იქაურობა ძალიან ავთენტურია ტექსტთან, ამბებთან, რასაც ყვებით და ნუ ძალიან კარგი გამოვიდა ერთ-ერთი ესეთი რაც აღნიშნავენ ხოლმე დავუშვათ გერმანულ სტატიებში, ყოველწარი ეს რომ საოცარი სივრცე იყო, მართლა ძალიან ლამაზი სახლი იყო. უბრალოდ იქ თამაში მე ვეღარ მოხერხდა, ვითამაშეთ სპექტაკლი ვერტიგოში, ეს არტ მენეჯმენტის სკოლა, ორჯერ ვითამაშეთ დეკემბერში და რაღაცა არ ვიცი, ყველაზე მეტად ჩემთვის რაც ღირებული იყო და რაც ყველაზე მეტად მომეწონა პრემიერის მერე ადამიანებს უნდათ რომ ესაუბრათ ჩვენთან ამაზე და ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველას პრობლემას გონია რომ პირველ რიგში საჭირო რომ დაიწყოს საუბარი, ვთქვათ, გენდერულ უთანასწორობაზე, იმიტომ რომ ეს დააფიქსირებს პრობლემებს და როცა პრობლემა დააფიქსირებულია, წარმოდგენა მაინც გვაქვს როგორ შეიძლება რომ ამ პრობლემებს მიხეილ, თავად თუ გაგიცდიათ გენდერული უთანასწორობის შეგრძნება გარემოში თუნდაც, რადგან პრობლემა ისეთივე ჩაგვრელია ქალისთვის, როგორც კაცისთვის მეთანხმებით. კი, ნუ იცით რა არის ჩვენ ქვეყანა ვართ, სადაც ძალიან ბევრ ქვეყანაში, მაგრამ ჩვენთან ბიჭებს განსაკუთრებით ასწავლიან, რომ არასდროს არ ტირიან მაგალითად სულ ცოტა და შესაბამისად ძალიან
მცირე ბავშვობიდან მოყოლებული კაცები არიან გენდერული ნიშნით დისკრიმინირებულები, ამავდროულად საზოგადოება როგორც მამაკაცს გაკისრებს უამრავ რაღაცა სტერეოტიპულ ღირსებას, რომელიც აუცილებლად უნდა გქონდეს და აკმაყოფილებდე, ხოლო წინააღმდეგ შემთხვევაში კაცი არ ხარ და საკუთარ სქესს ვერ ამართლებს, შესაბამისად დისკრიმინაცია გენდერული ნიშნით მამაკაცებზეც ოღონდ იცით იცით პრობლემა რომ უბრალოდ რაღაცნაირად არ ფიქსირდება ეს როგორც პრობლემა მამაკაცების დისკრიმინაცია რაღაცნაირად არ არის ამაზე საუბარი და ზუსტად მგონია რომ ქალებზე ძალადობასაც იწვევს ეს რა არის ამის მიზეზი რომ სწორედ კაცების მიმართულებით არ ფიქსირდება არა ალბათ იმიტომ რომ რაღაცა ნორმაა ეს რომ კაცი უნდა იყოს რაღაცა საქართველოში ზოგადად მსოფლიოში მაგრამ ჩვენთან ძალიან ისე ფუნდამენტური პრობლემაა ეს რა რომ მამაკაც უნდა გქონდეს რაღაცა რკინის გამძლეობა რომელსაც ვერაფერმა ვერ უნდა აჯობოს ვერასდროს ხო შესაბამისად ჩვენ მგონია რომ კაცს თუ ჩაგრავენ მან უფლებებზე კი არ უნდა ილაპარაკოს იქით უნდა დაჩაგროს რომ იმაზე მაგარი გამოვიდეს თვითონ და ამიტომაც არ ფიქსირდება პრობლემა და შესაბამისად კი ბატონო, როგორი უნდა იყოს გარემო იმისთვის, რომ ბუნებრივი მისწრაფებების შეზღუდვა არ მოხდეს? დავით, ძალიან საინტერესო დასვა მიხეილმა აქცენტი, თუმცა ასე ძალიან რთულია საუბარი. მაინც პირველი ნაბიჯები საიდან უნდა გადაიდგას თქვენი გადმოსახედიდან, როგორც ავტორი, სწორედ იმ მნიშვნელოვანი სპექტაკლისა, რომელზეც ახლა საუბრობთ. პირველი ნაბიჯი ალბათ ეგ არის, ეხლა ნიშამაც თქვა, რომ ამაზე უნდა ვილაპარაკოთ და უნდა ვთქვათ, რომ ეს პრობლემაა პირველ რიგში ალბათ. და ამის შემდეგ ალბათ რაღაც ზრები დაიწყება. ძალიან რთულია რომ შეიცვალოს ამდენი საუკუნეების განმავლობაში ადამიანში ეს გამჯდარი სტერეოტიპები, მაგრამ თუ ამას დავიწყებთ ლაპარაკს და ჩვენი მცდელობა იქნება მძაფრი და აქტიური, მაშინ აუცილებლად დღევანდელ გადაცემაში ფიქსირდება, ძალიან სწორ ნაბიჯებს დგამთ, რა იქნება მორიგი სპექტაკლი, მიხეილ, ერთობლივი ნამუშევარი იქნება, ალბათ როგორც ხვდები, იმდენად კარგად ცალ-ცალკე სხვადასხვა თემაზე, რაც ბევრი მით უკეთესი. რაღაცა ანუ ჯერჯერობით არ ვიცით, გეგმავთ რეპერტუარს ჩვენი სივრცე ნელ-ნელა უახლოვდება თავისი სარემონტო სამუშაოების დასასრულს, შესაბამისად ალბათ ძალიან დიდი ხანით აღარ დაგვიანდება ჩვენი გახსნა, რომელსაც უკვე ამდენი ხანია ველოდებით. შესაბამისად ამ ზაფხულში დავიწყებთ ახალი სპექტაკლების კეთებას იმისთვის, რომ ახალ სეზონს ახალი რეპერტუარით შევხვდეთ. თუმცა ეს ყველაფერი ჯერ რაღაცნაირად დაგეგმვის პროცესშია და ამიტომაც ჯერ ასე ვთქვათ გეგმავთ რეპერტუარს. სად გეგმავთ ამ რეპერტუარს? სწორედ ეს მაინტერესებს, ღია სივრცე ძალიან საინტერესო პლატფორმას გვთავაზობს. დავით, რას ემსახურება ღია სივრცე და რას მოემსახურება სამომავლოდ, როდესაც უკვე როგორც მიხეილმა აღნიშნა, სარემონტო სამუშაოები დამთავრდება? ღია სივრცე ემსახურება იმას, რომ სხვადასხვა ხელოვნების სხვადასხვა მიმართულების ადამიანები შეხვდნენ ერთმანეთს, შექმნან ახალი პროდუქტი და უკავშირდნენ ერთმანეთს რაღაც ახალი ერთგვარი ჰაბივით არის, ხო? ეს არ ეხება მხოლოდ სპექტაკლებს. არა, რა თქმა უნდა. ერთ-ერთი მიმართულებაა თეატრი, თორე ისე მუსიკის მიმართულებითაც მუშაობთ, რაღაც ვიზუალური ხელოვნების და ასე შემდეგ. და ეს არის ზუსტად მიზანი, რომ ეს სხვადასხვა მიმართულებები გადაეკვეთონ, შეხვდნენ ადამიანები ერთმანეთს, შექმნან ახალი ჯგუფები და ასე შემდეგ. ნიჭის გაერთიანება მოხდება, როგორც ვთქვათ, ღია სივრცეში. მე არაერთხელ ვიქნები თქვენი სტუმარი და არაერთხელ ვიქნებით თქვენც ჩვენი სტუმრები. ძალიან დიდი იმედი მაქვს, თუ კომფორტულად იგრძენით თავი, ძალიან საინტერესო აქცენტებს აკეთებთ, საინტერესო სამომავლო გეგმები გაქვთ, რომელსაც აუცილებლად მოვიკითხავ. მე პირადად უღმესი მადლობა მობრძანებისთვის და მნიშვნელოვანი საუბრისთვის. რეჟისორები მიხეილ ჩარკვიანი და დავით ხორბალაძე სტუმრობდნენ გადაცემას. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ, ზუსტად 11-ზე ცხადია მორიგი აქტუალური თემებით. ის გადამრჩენია გისურვოთ საინტერესო კვირის დასაწყისი ორშაბათი დღე წარმატებებით დახონძლული ბედნიერად.